2012 წლის 1 ოქტომბერი და 1 ოქტომბრის არჩევნებამდე პერიოდი ეს არ იყო არჩევნები, ეს იყო ჩვეულებრივი ომი ხელისუფლებისა ხალხის წინააღმდეგ, რომელშიც ხალხმა გაიმარჯვა, მაგრამ ყველაზე ცხელი წერტილი ხაშურში. განსაკუთრებით ცხელი წერტილი იყო ხაშური და კარგად გვახსოვს თვითონ ჩვენთაგანს ეს რა ხდებოდა ხაშურში წინა დღეებში და იმ დროს იქნება გესმოდა. წინა დღეებში მე ინფორმაცია მქონდა, რომ ჩემი ის დაგეგმილიც იყო ჩემი განადგურება ერთ-ერთ პოლიკლინიკაში იყო შეჯახება კუდის ყოფილი უფრო თანამშრომლებთან და იმ პოლიკლინიკაში იყო დაგეგმილი ჩემი ის ლიკვიდაცია. ეს ინფორმაცია მქონდა, მე თან იარაღით დავდიოდი, უფლება მქონდა იარაღი და ხამერი მყავდა დაჯავშნული, რომელთაც მე დავდიოდი. სპეცნაზი ჩამოიყვანეს შუადღის საათებში 15 მანქანა. და ამ 15 ოქტომბერს არჩევნების დღეს. და თვითონ მიხეილ სააკაშვილი ორჯერ დაჯდა ხაშურში არჩევნების დღეს. ორჯერ ჩამოვიდა. რო აკონტროლებდა, რომ მე არ გავსულიყო, მე არ მომეღო არჩევნები. და ყველაფერს აკეთებდა, რომ ეს არ მოხდარიყო. მე კამერები ავიყვანე ხალხი და მე ვთხარი გადაიგეთ ყველა ყუბანი, რომ ვიცოდე ფაქტი რა ხდებოდა უბნებზე. იმიტომ მე როცა 15 პიკაპი იყო, ჩემი მანქანით იმოშვებოდი, რომ დავდევდი ამ მანქანებს და ახლა სპეცნაზელები იცოდნენ იარაღით ვიყავით ან და მერიდებოდნენ და მიდიოდნენ უბნებიდან და ვერ ასწრებდნენ ვერაფერს გაკეთებას. საღამოს საათზე კიდე 20 მანქანა შემოიყვანეს პიკაპი და უკვე ვეღარ ვასწრებდი ვერაფერსა, ისინი გაქონდათ იაშიკები, ბიულეტინები და ყველა რაც მე კამერებში დავაფიქსე. რას ნიშნავს გაქონდათ იაშიკები? შედიოდნენ კიდე ოქროს ხელს და საარჩევნო ბუთები გაგქონდათ და გადაღებულიც აქვს. საარჩევნო უბნებზე შედიოდნენ, ბუთები გაგქონდათ, იტაცებდნენ ამ შეტოს. კი, იტაცებდნენ ბუთებს, კი. და საოლქოში მიქონდათ თუ სხვაგან მიქონდათ? ჯერ მიქონდათ ოფისში და ოქროს ასწორებდნენ და შექონდათ. ჩემ ხმებს უწევდნენ. ოფისში ნაციონალური მოძრაობის ოფისში. კი, ბატონო. იმიტომ მე ერთხელ გავეკიდე სპეცნაზის მანქანას და ნაციონალური მოძრაობის ოფისში შევიდე. ვინ ხელმძღვანელობდა მაგას ამ ყველაფერს ადგილობრივად ნაციონალური მოძრაობიდან? მაშინ იყო კიტიაშვილი იყო სერგო კიტიაშვილი ჩემ მე გავზარდე და ჩემთან იყო ოფისში ხოლმე და აქ ცენტრალური ოფისიდან მათი მხრიდან ხო არ ყოფილა ვინმე? იყო ერთ-ერთი მინისტრი იყო